როდესაც მას ბრალი წარედგინა, იქვე იყო გაცხადებული, რომ კიდევ ერთი ეპიზოდი, რომელიც სანდრო გირგვლიანის საქმეს უკავშირდება, მზადდება მისთვის, რომ იქნეს წარდგენილი. აქ საკითხი ეხება სანდრო გირგვლიანის გარდაცვალების შემდგომ წარმოებული გამოძიების უსწოროდ წარმართვას და მტკიცებულებათა ფალსიფიკაციას და გამოძიებაზე ისეთ ზემოქმედებას, რომელმაც შედეგად მოიტანა არასწორი გამოძიების წარმართვა ამ საქმეზე. იქ გაცხადებული იქნა ასევე, რომ ეს ემსახურებოდა იმ მიზანს, რომ ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობისაგან აერიდებინათ მნიშვნელოვანი თანამდებობის მქონე პირები, კერძოდ ათა ახალაია იგულისხმება, და ასევე არ გამოკვეთილიყო მისი მეუღლის კავშირი შარდენბარში მომხდარ ინციდენტთან, და ასევე სხვა ფაქტები არის. ეს არ არის სრული ჩამონათვალი, უბრალოდ ეს რაც ითქვა ანონსის სახით, მე მხოლოდ ის გავემეორე. რაც შეეხება დროს, თუ როდის იქნება ეს ბრალდება წარდგენილი, მალე იქნება. ჩვენ ამ ბრალდებასთან დაკავშირებით ცალკეულ დეტალებს ხვეწთ და ალბათ ეს უახლოესი 1-2 კვირის სავარაუდოდ თემა შეიძლება იყოს მისთვის, ამ ეპიზოდთან დაკავშირებული ბრალდების წარდგენა. იქნება თუ არა სხვა ეპიზოდები, ან ეპიზოდი, ახლა ამის პროგნოზირებას მე არ შეუდგები, რამე თუ მიმდინარეობს ჩვენ საგამოძიებო ორგანოებში სხვადასხვა თემების გამოძიება, სადაც შემხებლობა, ვთქვათ, ამ ადამიანის როგორც ასეთი მინიმუმ იკვეთება, ხოლო გვექნება თუ არა შედეგად გამოძიების დასრულების შედეგად ისეთი ვითარება, სადაც მისი პასუხისმგებლობა დამატებით გამოიკვეთება, ამაზე ნახოთ, თავშევიკაებ, გამორიცხული არაფერი არ არის.